აკაშუცას გამოყავს ასპარეზზე ის ადამიანები, რომლებსაც ქართული ხალხის სისხლში აქვს ამოსული ხელები. ერთ-ერთი არის მაგალითად აი ხა როდესაც ჯერ 500 არ ყოფილა 200 სამხედრო შეიკრიბა მის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში და იმ 200-დან ერთი 100-150 ალბათ სტაჟიანი პუჩისტი იყო, რომელსაც ესე იგი ძმათამკვლელო ომში სისხლში აქვს ამოთხრილი ხელები. Да ერთ-ერთი ასეთი იყო დევი ჭანკვეტაძე, რომელმაც აი ამ 2008 წლის ომის დროს ჩაისვარა და კურდღელივით გამოიქცა ცხინვალის მისადგომებიდან, მაგრამ ვაშკაცობა ეყო, რომ ტყვიამქვევები მიეტანა, ზარბაზნები მიეტანა მთავრობის სასახლესთან და პირდაპირ ზვიად გამსახურდიეს, ესე იგი კაბინეტს დაომიზნა და დიდი როლი ითამაშა მან ყურაშვილმა და კიდე ბევრმა სამხედრომ კანონიერი ხელისუფლების დამხობაში. დევი ჭანკოტაძე, ჩვენი გენერალი, რომელიც თავიდან ვარაუდობდით, რომ უნდა ყოფილიყო მაჟორიტარული დეპუტატი, იქნება ჩვენი ნაციონალური სიის ერთ-ერთი მთავარი ლიდერი, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც წარმოუდგენელი დამსახურებები აქვს საქართველოს ისტორიის წინაშე. დევი ჭანკოტაძე, ადამიანი, რომელიც იყო თენგიზ კიტოვანისა და ჯაბა იოსელიანის მარჯვენა ხელი. მისი ინიციატივითა და ორგანიზებით მოხდა ჯორჯიაშვილის ქუჩაზე ზარბაზნის მიტანა და მთავრობის სასახლის დაბომბვა. ეს არის ადამიანი, რომელსაც წარმოუდგენელი დამსახურებები აქვს საქართველოს ისტორიის წინაშე. დიახ, ეს დამსახურება აქვს, რომ ესე იგი ცეცხლი გაუხსნეს კანონიერად არჩეულ პრეზიდენტს, მან და მისმა ამსონებმა და ეხლა კიდე იგივე საპირებენ ალბათ. ამიტომაც გამოიყვანა წინაპლანზე სააკაშვილმა ეს ადამიანები, მათი მიზანი არის ასევე ჩამოგდება ხელისუფლების, თუ გამოუვათ რა თქმა უნდა თავისი საცეცეების მეშვეობით, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ ეხა რეალობა შეიცვალა. 91 წლის საქართველო აღარ არის, 2003 წლის საქართველო აღარ არის ეს საქართველო, ხალხიც დაბრძენდა, ვიღაცები მასში შეცდომაში შევიდნენ, მაგრამ ჩვენ ხო ხედავ რაიონებიდან 200-ლარიანი რაღაცა შემწეობებს ურიგებენ და იმით თუ ჩამოყავთ ხალხი, თორე ისე რეალურად მათ ხარდამჭერები არ აყავთ.